შევახსენოთ აბიტურიენტებს, რომლებსაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ინფორმაცია არ გამორჩებოდათ და ზუსტად იციან, რომ რეგისტრაცია უკვე ერთი კვირაა დაიწყო და ეს ეტაპი ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი გადაცემა ყოველთვის ეთმობა ხოლმე ამ თემას იმისთვის, რომ მშობლებმა, აბიტურიენტებმა ყველამ იცოდეს ზუსტი ინფორმაცია ვადების წესების შესახებ, ასევე საერთო სამაგისტრო გამოცდისთვის და სტუდენტთა საგრანტო კონკურსისთვის რეგისტრაცია დაიწყო დღეს 10 საათზე და გაგრძელდება 26 მარტამდე. ღია კარის დღეები კი, რომლებიც შეფასებისა და გამოცდების ეროვნულ ცენტრში აბიტურიენტებისთვის ყოველ ოთხშაბათს იმართებოდა, კორონავირუსთან დაკავშირებული და შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე განსხვავებული ფორმატით მიმდინარეობს. რა ფორმატია ეს და სხვა, ასე ვთქვათ, საინტერესო დეტალებს, რომელიც თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ ყველას ძალიან გაინტერესებთ, ჩვენ ახლა დაუსვამთ ჩვენს სტუმარს, რომელიც შემოგვიერთა სტუდიაში. სოფიო გორგოძე გვიპასუხებს, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი. მოგესალმებით, სოფიო. მოგესალმებით, დიდი მადლობა მაყურებელს. გადაცემაში მონაწილეობისთვის. რას გულისხმობს ეს განსხვავებული ფორმატი, რომელიც შევიდა ძალაში, ზუსტად ამ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობს? კი ბატონო, ყოველ ოთხშაბათს ჩვენ ქონდა ღია კარის დღეები ცენტრში და ამჯერად ეს ღია კარის დღეები გაგრძელდება, ესე ვთქვათ, Facebook გვერდის საშუალებით ონლაინ რეჟიმში. პირველიდან 4 საათამდე ჩვენი სპეციალისტები მობილიზებული იქნებიან, რომ უპასუხონ ყველა იმ კითხვას, რომელიც აბიტურიენტებს ან მაგისტრობის მსურველებს ექნება. Facebook გვერდზე როგორ უნდა იპოვონ, კიდევ ერთხელ გამოვაცხადოთ თქვენი? მარტივად ჩვენი, ესე ვთქვათ, შემოკლებით Nike-ს ეძახიან, როგორც იცით, Nike იპოვონ Facebook გვერდზე. ზე იმედია უკვე ნაპოვნი აქვს და არიან დამეგობრებული ამ გვერდზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სიახლეებს ვდებთ სწორედ Facebook გვერდის საშუალებით ვაცნობთ აბიტურიენტებს. ეს უნდა იპოვონ. კი ბატონო, მე აუცილებლად ვიპოვი და აუცილებლად შევიხედავ ამ გვერდზე. რაც შეეხება, მოდით დავიწყოთ აბიტურიენტებით, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება. როდემდე გაგრძელდება რეგისტრაცია და თუ არის რაიმე განახლებული, ვთქვათ, წესები, მხრივ ან ცვლილებები თუ არის, რაც მათ აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ ამჯერად? კი ბატონო, აბიტურიენტებისთვის, როგორც უკვე ბრძანეთ, ერთი კვირაა დაწყებულია რეგისტრაცია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აბიტურიენტებმა დროულად გაიარონ რეგისტრაცია, როგორც წინა წლებში, წელსაც, როგორც წესი პირველ კვირებში, ასე ვთქვათ, აბიტურიენტები თავს იკავებენ რეგისტრაციისგან და ბოლო კვირაში იწყებენ ამაზე ზრუნვას. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო მათ, რომ გააქტიურდნენ და დროზე გაიარონ რეგისტრაცია, იმისთვის რომ ბოლო მომენტში და ბოლო დღეს მათ გარკვეული პრობლემა არ შეექმნათ. ამიტომ თხოვ, გააქტიურდნენ ამ მიმართულებით. აი ჩვენ შეგვიძლია რომ ვაჩვენოთ კიდეც მაყურებელს თქვენი Facebook გვერდი, რომელიც აქტიურია და გემსახურება თქვენ სამსახურში ან ნებისმიერი შეკითხვის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ რომ მიწეროთ სწორედ ამ გვერდზე და მიიღოთ, რა თქმა უნდა, დროული პასუხი თქვენს ყველა კითხვაზე. ძალიან კარგია, რომ ადეკვატური არის ეს თანამედროვე ტექნოლოგიები რეალობიდან, იმიტომ რომ როდესაც ამ კორონავირუსის გამო ძალიან ბევრი რამ ონლაინ რეჟიმზე გადავიდა, ითქვა კიდეც, რომ ეს არის ახალი გამოწვევა მსოფლიოსი. ძალიან ბევრი რამე შეიძლება ასე ინდივიდუალური კონტაქტის გარეშე ჩატარდეს და რაღაც კარგიც მოიტანოს. ეს ნახოთ, შესაძლებელია. ერთი შეკითხვა უნდა დავსვა ეროვნული გამოცდების ახალ მოდელზე. თქვენს ოფიციალურ ტექსტში წერია, რომ 2020 წლიდან აბიტურიენტები ეროვნულ გამოცდებს ჩააბარებენ ახალი მოდელით. იქნებ განმარტოთ, რა იგულისხმება ამ ყველაფერში? ძირითადად განსხვავება არის გამოცდების რაოდენობაში, სავალდებულო გამოცდების რაოდენობაში, შემცირდა სამამდე, თუ ამას უნივერსიტეტი არითხობს, თქვათ, მეორე საგანს დამატებით. განსხვავება ჯანდაცვის მიმართულების პროგრამებზე, სადაც 4 საგანია სავალდებულო. Ну, ყველა უმეტეს შემთხვევაში 3 საგანი, ეს გახლავთ, უცხოურიენა, ქართული ენა და ლიტერატურა და მესამე ისტორია ან მათემატიკა სპეციალობის მიხედვით და ეს უკვე ჩვენს ცნობარ შემოცემული, რომელიც ჩვენს ვებ გვერდზე და ჩვენს Facebook გვერდზე არის განთავსებული. რაც შეეხება ჯანდაცვის მიმართულებებს, მესამე სავალდებულო საგანი ქართული ენისა და ლიტერატურის და უცხოურიენის შემდეგ არის ბიოლოგია, ხოლო მეოთხე მათ უნდა აერჩიონ ან მათემატიკა, ან ფიზიკა, ან ქიმია. ეს არის ძირითადად რა შეცდომარეობს ხელებს. კი ბატონო. კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ აბიტურიენტებისთვის დაიწყო 2 მარტს რეგისტრაცია და 30 მარტამდე გაგრძელდება საღამოს 6 საათამდე, ასე რომ მიჩქარეთ და ამ მნიშვნელოვან პროცესს ნუ მოიტოვებთ მართლაც ბოლო დღეებისთვის. და ასევე კიდევ ერთი ამბავი, რაზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, არის ის, რომ საერთო სამაგისტრო გამოცდისთვის და ასევე საგრანტო კონკურსისთვის დაიწყო რეგისტრაცია დღეს 10 საათზე
საგრანტო კონკურს, აქ ისევ იმ ტიპის ტესტია, როგორც წინა წლებში, შესაბამისად ეს ნიმუშები ჩვენს ვებგვერდზე დევს და შეუძლიათ მათ გაეცნონ ამ ნიმუშებს და რაც მთავარია, ბოლოვა და გაითვალისწინონ 26 მარტის 6-ამდე უნდა მოახერხონ მათ დარეგისტრირება. თქვენი დაკვირვებით როგორია აქტიურობა წელს წინა წლებთან შედარებით და როგორ აფასებთ თქვენ აი შემოსული ვთქვათ ზარებიდან თუ შეტყობინებებიდან გამომდინარე, რომელიც თქვენს Facebook გვერდზე დარწმუნებული რომ 24 საათიან რეჟიმში შემოდის და არ წყდება. კი ბატონო, წელსაც ისევე როგორც წინა წლებში აქტივობა ძალიან იზრდება ბოლო კვირაში. ეს არ არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, გვირჩევნია რომ მანამდე დარეგისტრირდნენ აბიტურიენტები, რა თქმა უნდა, გარკვეული ნაწილი დარეგისტრირდა, მაგრამ მცირე ნაწილი და ალბათ წელსაც ისევე როგორც იქნება ის, ასე ქართული ხასიათის და სავარაუდოდ კი, როცა ბოლოსთვის მიტოვებთ, არ ვიცი, ალბათ შეიძლება ამის ნაწილიც იყოს. ან შეიძლება ფიქრობენ, მაგრამ აქ პირველ ეტაპზე უნდა შეიტანონ ძირითადი ინფორმაცია, თქვა საგამოცდო ქალაქი აირჩიონ, საგნები და შემდეგ უკვე თუ 30 მარტამდე ეს ყველაფერი ექნებათ გაკეთებული, 7 მაისამდე შეუძლიათ საგნების შეცვალოს. ამიტომ ჯობია რომ დროულად დარეგისტრირდნენ, ეს პირველი ეტაპი გაიარონ, იმიტომ რომ თუ ეს არ გაიარეს, მეორე ეტაპზე ვეღარ კეთებ. და ამცრულებების განხორციელება შემდეგაც შეუძლიათ. საგნების შეცვლა, ენის შეცვლა შეუძლიათ. კი ბატონო, კიდევ ერთი თარიღი არის მინიშნებული, ვინაიდან სტრაფი არის ხოლმე ბოლო პერიოდში უცებ დამატება, შეიძლება იყოს რაღაც შეცდომა ან მოულოდნელი გადაწყვეტილება და ამ ყველაფრის მოსწორება შესაძლებელია და ამის თარიღი გახლავთ 7 მაისის საღამოს 6 საათი. საგნის შეცვლა ან დამატება, გამოცდის ენის შეცვლა, კიდევ აი რა არის შესაძლებელი რომ საგამოცდო ქალაქს უკვე ვეღარ შეცვლიან, ამიტომ ეს საგამოცდო ქალაქი თავიდანვე ესე გონივრულად ჯობს რომ აირჩიონ, მაგრამ საგნის შეცვლა და ენის შეცვლა შეუძლიათ, რაც შეეხება პროგრამების სრულებას. პროგრამების სრულება შეუძლიათ ფაქტიურად მთელი ზაფხულის განმავლობაში, ანუ როცა გამოქვეყნება მათი ქულები და უკვე აპელაციის შემდგომი დღის ჩათვლით 6 საათამდე შეუძლიათ პროგრამაში სრულება შეიტანონ. უკეთ მოსაფიქრებელი დრო აქვთ. მოსაფიქრებელი დრო არის, თუმცა ამ დროს ნუ გადააშორებთ იმისთვის, რომ შემდეგ არ აღმოჩნდეთ გაწყვილებული და ასე ვთქვათ ამ მთავარი ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ეტაპის მიღმა, მით უმეტეს აბიტურიენტებს გულისხმობ, თქვენთვის რეგისტრაცია უკვე დაწყებულია, ერთი კვირაა, 2 მარტიდან დაიწყო ეს პროცესი და 30 მარტამდე, საღამოს 6 საათამდე გაქვთ მოკლედ დრო იმისთვის, რომ ბოლო-ბოლო გადაწყვიტოთ, საბოლოო გადაწყვეტილება მიიღოთ და დააფიქსიროთ. ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს 10 საათზე დაიწყო საერთო სამაგისტრო გამოცდისთვის და ასევე სტუდენტთა საგრანტო კონკურსისთვის რეგისტრაცია და დარწმუნებულია, რომ თქვენგან ის პასუხები მიიღეს, რაც აინტერესებდათ ამ ეტაპზე და დანარჩენზე უკვე შეიძლება. Facebook გვერდზე მოძებნოთ და ეს გვერდი და რა თქმა უნდა მიწეროთ თქვენთვის საინტერესო შეკითხვები. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენი სტუმარი იყო სოფიო გორგოძე, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი, გისურვებთ თქვენს წარმატებებს და რა თქმა უნდა აბიტურიენტებს განსაკუთრებით ჭირდებათ იღბალი წარმატება.